Kentavi eritaga. Sen televiki de artık sen kaç. Kavi de sen. Şeva pasut, tramandel trikuşin parozo mutsa da istoriuli tre. Sıhhatı şöyle, sen tutmaya çalış gamalı başlarsın mı yokmuş o. Mesela istoriuli çem tuysatsı bir toro. Sul natro bir rakat sakartılı okuyla kaktan mod gelin otsa okurum bir trangemiz prezident. Rogort sikna ese çari. Aris istoriuli. Nam duvat, benim de dilim alıp bakadak ikhalı bir rekşi. Mi getah mebit rom, esaret martat istoriuli dreçüen iku ernestüs. Da ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის რა თქმარია. ჩვენი ქვეყნის მომავალი თაობებისთვის. ეს ქნება დღე მიმჯერა, რითაც ჩვენ ვიამაყებთ ყველანი და ჩვენი მომავალი თაობები იამაყებენ. და რა თქმა უნდა, მე ვარ ბედნიერი, რომ ჩვენ მოგვეცა ეს საშუალება, რომ ჩვენ გავხდით თანამონაწილენი ამ პროცესისა, ამ ისტორიული პროცესებისა. ეს რა თქმა უნდა, ეს არის ოცნება ჩვენი წინაპრების. Ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, საუკუნეების განმავლობაში ჩვენი წინაპრები ამაზე ოცნებობდნენ, რომ ევროპასთან მაქსიმალურად დაახლოებული იყვნენ და ჩვენ ეს მოახერხეთ. Მე ბედნიერი ვარ, რომ ჩვენ ამ დღეს მოვეწარეთ და მაგრამ ასე თავარია, ჩვენ არ უნდა გავიწყოთ ეს არ არის ყველაფერი. ჩვენ ახლა უნდა დავიწყოთ. ისე არ უნდა ასე წარმოუდგინოთ მოსახლეობას, რომ ამით ყველაფერი გვარდება. პირიქით. ახლა იწყება ძალიან დიდი შრომა. ეს არის პირველი ეტაპი. უფრო მნიშვნელოვანი ეტაპი, ისტორიული ეტაპი ჩვენი ქვეყნისთვის. Ეს არის ასე ვთქვათ სამუქმედო გეგმა, რომ ჩვენი ქვეყანა მართლაც ევროპულს დაემსგავსოს და გახდეს ევროპული ძლიერი სახელმწიფო სტორია. ისეთ სახელმწიფო როგორიც არის ნებისმიერი ევროპული სახელმწიფო, ისეთ სახელმწიფო როგორიც ახლა ვიმყოფებით ჩვენ აქ ბრიუსელში, ხომ? ჩვენი ამოცანა ხომ ეს არის სწორედ, რომ გქონდეს ძლიერი სოფელი, ძლიერი სოფლის მეურნეობა, ძლიერი ეკონომიკა, ხალხი იყოს ბედნიერი, ხალხი იყოს თავისუფალი, იყოს თავისუფალი სასამართლო, თავისუფალი მედია და იყოს ძლიერი ინსტიტუტები. Ეს არის ჩვენი ამბა, ეს არის რეალურად ევროპა. ეს არის ის, რაზეც ჩვენ მოსწრებთ. პირველ რიგში ეს არის სოფლისთვის ზუსტად და აი ასოცირების ხელშეკრულება, ეს არის ეკონომიკისთვის, ხო? აბსოლუტურად. ვინაიდან ჩვენ როგორც უკვე აღინიშნა, ხელი მოვაწერეთ პოლიტიკურ ნაწილს და ეკონომიკურ ნაწილს. ანუ ჩვენ გვექნება ეს არის უნიშნულოვანი მართლაც ჩვენი ქვეყნისთვის, ვინაიდან ჩვენს ფერმერებს, ჩვენს მეწარმეებს შეიძლება თუ მათ მიერ წარმოებული კვალი, ასე ვთქვათ, მაღალ ხარისხიანი პროდუქცია და ჩვენ ამის წარმოება შეგვიძლია. საქართველოს მდიდარი არის, ასე ვთქვათ, ხარისხიანი პროდუქციის წარმოებით. Და ჩვენც უნდა შევძლოთ. Და მათ შეიძლება ამ პროდუქციის გაყიდვა ევროპაში თავისუფლად, ყოველგვარი ტარიფების კოდების გარეშე. ნულოვანი გამბაჟები. ნულოვანი, ასე ვთქვათ, გამბაჟების და ნებისმიერი შეზღუდვების გარეშე. რაც არის უმნიშვნელოვანესი, ეს არის ევროპაში, ევროპის ბაზარი არის ყველაზე დიდი ბაზარი მსოფლიოში. ეს არის 500 მილიონიანი ბაზარი, ხო? Da ratkma unda qvela sakhmtsipo miizrabs amisken soret rom evropashi kondes gasasvel da kondes gaskot gasagebis bazari evropuli bazari da ratkma unda sakartvelo aris unikaluri am shetkhovashits tavisi mdebareobit tavisi resursebit da chvenis resursebi ikneba es mitsa tu sva resursebun gamoqot gonirlo da ratsionalurat da chvena miutset sashvoleba chvens fermerebs chvens glekhebs rom sorat ganvitardet ჩვენ დავეხმაროთ ცოდნის მიღებაში, ტექნოლოგიების შეტანაში, ამას დავეხმარებენ ჩვენი ევროპელი პარტნიორები. და როცა საუბრობენ ევროკავშირთან ასოცირებაზე და წევრობაზე, თავარი ავიწყდებათ. ანუ თავარზე არაკეთებენ კონცენტრირებას, რომ ეს არის მთავარი. რატომ გვინდა ჩვენ ევროპა? ჩვენ ევროპა არ გვინდა მხოლოდ ადამიანის უფლებების გამო. რა თქმა უნდა ეს მნიშვნელოვანი ნაწილია, მაგრამ ჩვენ გვინდა ევროპა იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა ერთხე და სამუდამოდ დადგეს ფეხზე და სწორად გამვითარდეს. Da sorot gamitarebis gzas gvachunebs Evropa. Es aris modeli, asvkat. Rogori unda iqos tanamedrove evropuli sakhmtsipo. Ikmes evropuli da ara evropuli. Rogori unda iqos tanamedrove sakhmtsipo, kho? Amaze uketese jer, asvkat, sofliyoshi ar mougoniat. Es aris realur tavisupali demokratiuli sirtse. Rat chve unda sheuknat. Padno Irakli, es aris albat kidev qvelaze metat studentebistvis. Ratkma unda. Mat sheezlebat tavisuplad imogzauro. Studentebs aseve ნებისმიერ მოქალაქეებს ტურისტული ვიზიტებით თუ სხვა, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ქართველი ცხოვრობს ევროპაში და მათი ოჯახის წევრებს უჭირთ გადაადგილება, ხო, ბუნებრივი ვიზის გამო და შეზღუდვების გამო. ეს კი ბედნიერება, რომ ერთ დღეს ოჯახის წევრები, მშობლები ეწვევიან თავენ შვილებს
ან სხვა უბრალოდ ოჯახის წევრებს ევროპაში. ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე. ეს კომ არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა არის ის მნიშვნელოვანი და ეს გაამარტივებს ხალხთაშორისი ურთიერთობას, გაამარტივებს ბიზნესის წარმოებას და აი ეს პროგრამა რა ჩვენ დავიწყეთ წარმოების აწარმოების საქართველოში. ეს არის სწორედ ამ პროცესის შემადგენელი ნაწილი. ძალიან ბევრი ქართველს უნდა სხვადასხვა დაბრუნება და ფერმერი. აბსოლუტურად. ეს არის ერთადერთი სწორი გზა. ჩვენ თუ სოფელი არ დავაყენებთ ფეხზე, ჩვენ თუ წარმოება არ დავაყენებთ ფეხზე, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის ევროკავშირის წევრობა საუბარი იქნება მხოლოდ ფორმალობა. მე მინდა მოგიულოცოთ ყველას, ისურვოთ წარმატებები, უსურვოთ ჩვენს თავს და მთავრობას წარმატებები, რომ ეხა არ გვაქვს ჩვენ არც ერთი დღე დასაკარგი. ჩვენ ვიყოთ მაქსიმალურად მოტივირებული, რომ ეს, ასე ვთქვათ, გზა გავიაროთ მაქსიმალურად მოკლე დროში. ეს ევროპეიზაციის და მოდერნიზაციის გზა წარმატებულად გავიაროთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. ჩავედი ეს ამ პროცესში.